დაკლავ რეგიონი ბრიჯსტოუნის შავისღვის თასის მფლობელი რალიში არჩილ ბიძინაშვილი გახდა. მან ბრიჯსტოუნის გათამაშება სედიზედ მესამედ მოიგო და გარდამავალი თასი ამიერიდან მისი კუთვნილება. ფრბოლელებმა 1 კილომეტრიანი მანძილი 40 წრეზე შემოიარეს რიგით. მეექვსე ჩემპიონატი რალიში პროფესიონალებს შორის ბათუმის მერიის კომპანია თეგეტა მოტორსისა და ბრიჯსტოუნის ერთობლივი ინიციატივით ჩატარდა. გამართული ავტომობილი, კარგი ტექნიკა, ფართო ტრასა და რალის უსაზღვრო სიყვარული. ბრბოლელები ამბობენ, რომ ამ კომპონენტების გარეშე გამარჯვებაზე ფიქრიც ვერ შეიძლება. გამარჯვების სურვილით პროფესიონალი ავტომბრბოლელები ბათუმში უკვე მეექვსე წელია ტრადიციულად იკრიბებიან. ეს არის უსაზღვროდ დიდი ადრენალინი და ჟინი იმისა, რომ მეტოქე საჯობო, ამბობდნენ მონაწილეები. ცოტა გამიჩერდა, შრომამომიწია ბევრი რა, იქამდე რა მომეკაჩა. და ძალიან ბევრი გასწრება იყო და საინტერესო რბოლა იყო, რაც მთავარია რა, ანუ ექშენი ჰქონდა რბოლაში. მრბოლელებმა 1 კილომეტრიანი მანძილი 40 წრეზე შემოიარეს. წელს ბრიჯსტოუნის შავი ზღვის თასის დასკვნითი ნაწილი ღამით შედგა. მრბოლელები ამბობენ, რომ გამარჯვებისთვის ბრძოლა განსხვავებულ გარემოში და მაღალი კონკურენციის პირობებში მოუხდათ. საინტერესო კაიმკრო ღამით სტარტება, ჯერ ღამით პირველად გამოდიوار, ზაც საინტერესო კაი ასფალტია, საბურავი არ წება, დაძაბული სიტუაციებიც იყო ბევრი, და ნახოთ პირველობის შანსი არის ჯერ კიდევ, მაგრამ ცოტა კონკურენცია ძალიან მაღალია რა გამო. ის ვინც გამარჯვებისთვის მაქსიმალურად დაიხარჯა ყველა საშუალება და ხერხი გამოიყენა, გამარჯვებულის ტიტულის მოერგო. ბრიჯსტოუნის შავი ზღვის თასი უკვე მისი საკუთრება. არჩილ ბიძინაშვილს თეგეტა მოტორსის მიერ დაწესებული პრიზი 2500 ლარიც გადაეცა. ბოლომდე ვიბრძოლე რაც შეიძლებოდა რა, ანუ წეგან ცოტა ისე დამთორდა რომ მეორეზე მოვედი, მაგრამ ეხლა ყველაფერი შევძელი რომ პირველი დამეფინიშებინა და დიდი მადლობა ჩემს გულშემატკივრებს. რბოლა ორ ნაწილად ჩატარდა. პირველ წრეში გასული წლის გამარჯვებული მეულუდ მელაძე ლიდერობდა, თუმცა მეორე წრეში შეჯახების დროს მანქანა მწყობრიდან გამოვიდა და ბრბოლელი ფინიშთან მეორე მივიდა. მესამე საპრიზო ადგილი კი სანდრო ლომაძე მაიღო. ანუ ძალიან დიდი შანსი მქონდა მე რომ გამემარჯვებინა, პრინციპში მეორე წრე დაიწყო, უკვე მქონდა შანსი გამემარჯვებინა. სამწუხაროდ მე ავარიაში ავტომობილი დაზიანდა, ვეღარ დავასრულებ ბოლა. ინტენსივით რაც საჭირო იყო იმის პირველად მიზე გასულიყავ და დავჯერდი მეორე ადგილს. განცდა არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ დაინახეთ რომ ყველაფერი რაც კი შეიძლება ყველაფერი გადავხდა და აი ბოლო წრეზე გაუსწარი ძლივს და ნუ აი გავედი და დავიტავე საპატიო მესამე ადგილს. რალი პროფესიონალებს შორის ქალაქის მერის თეგეტა მოტორსისა და ბრიჯსტოუნის ერთობრივი ღონისძიება იყო. მომავალში მასშტაბების გაზრდას ვარაუდობენ. იგეგმება რალის ჩატარება შავი ზღვის აუზის ქვეყნების წარმომადგენელთა მონაწილეობით. ჩვენი ხალაპარაკი ქონდა ბათუმის ხელმძღვანელობასთან და რა ვიცი, ვაპირებთ ერთობლივი ძალებით, რომ მომავალ წელს უფრო გრანდიოზული მასშტაბი მივიწევთ. უფრო მეტი ადრენალინი, უფრო მეტი საჩუქრები, ბოლელებს უფრო მეტი წახალისება. ძალიან ლამაზი სანახაობა იყო დღევანდელი რალი თაღფრთოვანებული ვარ. ჯერ კიდევ შტაბეჭდილებების ქვეშ ვარ. საინტერესოდ მიმდინარეობდა რალი. ბოლოში ჩართული იყო არა მარტო მონაწილეები, არამედ სრულიად დამსწრე საზოგადოება. ბრიჯსტოუნის შავი ზღვის თასის გათამაშება გვიან ღამით ფოიერვერკით დასრულდა.